გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ ახალი იუთუბერი. ჩემს გონზე იმყოფება ჩემი მეგობარი ტასო. დღეს ვითამაშებთ ესეთი თამაშია, დღეს გადმოვიწერე და ბევრი რამეები არ ვიცი და მოდი ერთად დავიწყოთ. ანუ როგორც მე ესე უნდა წავიდე და მოკლად მერე ხმაზე იღებენ აქ ოქროც აიღებ და მოდიან შენთან მოსაკლავად. და დღეს ვითამაშებთ აი ამას. აქ არის ისეთი მახე, მე ცოტა ვითამაშე, მაგრამ მომკლეს. მე რა ქვია, მე შევუსწორებ, მე ამის მეგობარი არ ვარ, მე ვარ ამის მამის ნათლული და რა ქვია, ისე ძალიან კარგად იცის თამაში, მაგრამ რა ქვია, ძალიან მაგარი ისინი არიან მკვლელები, მკვლელი. ხო. და დღეს სიმართლე გითხრა, მე ამ თამაში, სიმართლე გითხრათ, მე ამ თამაშს არაფერი არ გამიგება. და მოვიდეთ როგორც ხედავთ. ესე ჩვენი ფული 110, მესამე გასაღებიც გვინდა და მერე უნდა გავაკეთოთ. აქ ტასო დაატრიალე. აუ, დაატრიალე. აჰა. ესე რომ გაიმართა. ანუ ჯერ არ შეგვიძლია დატრიალოთ რა. კაი, მოდი დავიწყეთ. შემდეგი ხელია ეს. ეს მოვკალი, მერე ისინი ხმაზე. მე ამიტომ ესე წამოვა და მეტეურ მომკლა ჯანჯაბა. კაი, მოდი ახლა კიდე დავიწყოთ. ეს იქნება ცოტა პატარა ვიდეო, არ ვიცი, მაგრამ ცოტა პატარა ვიდეო იქნება. ისე ხალხო, რა ქვია, ნიკოლოზი შეეცდება, რომ ხშირად გადაიღოს ვიდეოები, მაგრამ ყოველთვის ვერ მოახერხებს, რადგან სკოლაში სწავლობს. აი, წავიდეთ აქ ესე. აქ ისე მოკლედ რო დაგინახოთ, ესე ხმებზე რო წამოვა, აი ესე. შენ მერე აქ მოკლავ, ისინი კიდე ხმებზე გავიდებენ. ესე ავასვათ, ისინი აქ მოდიან. ჯერ ამას მოკლავ, მერე იმას და მერე ამას. აქ არის ერთი დარჩა ორი ცალი მოსაკლავი. ავკლე. აი, მოდი დავიწყოთ კიდე. ამ ხარს სანამ არ დახურავს, მანამდე გადაიღებს ვიდეოს. აი ამ ხელს და დაგიმშვიდობებით, იმიტომ ეს ვიდეო იქნება პატარა და გადავიღებ Roblox-ებს, Minecraft-ებს და სხვა თამაშებს. ჩვენ ეხლა უნდა ამ თამაშის შემდეგ უნდა ვითამაშოთ Roblox-ი, ორივემ ერთად და ხო. უფრო დიდხნიანი გამოვა, ხო? ხო. კაი, მოდი ამ ხელს ვითამაშებ და დაგემშვიდობებით და მერე Roblox ვითამაშებ. კაი, მოკლი. აი, მეგობრებო, მე უნდა წავიდე. ნახვამდის. ნახვამდის.